მოვიდა ახალი წელი და საჩუქრების დროც დადგა. დღეს ჩემი სანტა კლაუსი აღმოჩნდა ავერსი, რომელმაც გამომიგზავნა საჩუქარი, გამომიგზავნა რა თქმა უნდა ჩემთვის ყველაზე საყვარელი ბრენდის საშუალებები, დეკლარის ბრენდის საშუალებები. მოდით ვნახოთ თქვენთან ერთად რა არის აქ. პირველი რაც არის, ეს არის დეკლარის ანტიასაკობრივი საცხი, რომელიც შეიცავს რეტინალ პალმიტატს. ეს უკვე ძალიან კარგია. რატო? იმიტომ რომ უყურეთ, რეტინალ პალმიტატი არის ყველაზე რბილი ფორმა რეტინოლის და ჩვენ შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ ასევე მშრალი კანის შემთხვევაში, მათთვის, ვისაც ძალიან უჭირს ხოლმე მაღალი პროცენტულობის რეტინოლების გამოყენება. მეორე რა არის? მეორე არის soft peeling exfoliant. კი ბატონო. პილინგი. რა არის პილინგი? ყველა ვიცით, რომ პილინგი გვჭირდება იმისთვის, რომ კანი იყოს გლუვი და ერთგვაროვანი, მაგრამ არ დაგვავიწყდეს ესეთი რაღაცა, რომ პილინგებს ვიყენებთ ჩვენ კვირაში ერთხელ ან ორჯერ, არ გადავაჭარბოთ. ამ შემთხვევაში ამ პილინგს აბსოლუტურად არა აქვს არანაირი მჟავეები, შესაბამისად ის წავა ყველა ტიპის კანზე, მაგრამ ისევ და ისევ შევიკავებდი თავს როზაცეის მქონე ტიპის კანზე და ასევე ატოპიურ კანზე. აბა ჩემო კარგებო, მე იმედი მაქვს, რომ სანტა კლაუსი ყველა თქვენგანთან მოვა სახლში. აბა წარმატებულ არჩევანს გისურვებ და კარგ ახალ.